Ყველას მოგესალმებით, ღმერთმა დაგლოცო და ღმერთმა ინებოს, რომ მშვიდობას უფერდეს თქვენთან, ჩვენთან, საქართველოში, მთელ მსოფლიოში. ჩვენი საუბარი უნდა ჩაეწეროთ. თქვენ ვისაც გნებავთ, ჩაიწერეთ. რომ მე არ იყოს ლაპარაკი, ეს თქვით და ეს არ გვითქვამს. მე ძალიან წუხვა, რომ ჩვენი გაცნობა ხდება ასეთ ძიმე საკითხის გაყრევის დროს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ბრძოლა არა მამა გიორგის წინააღმდეგ, არა სხვების წინააღმდეგ, ეკლესიის წინააღმდეგ არის ბრძოლა. მაგრამ უფალი ბრძანებს დაგვაშენო ეკლესია ჩემი კლდეს ამაზე და რჩენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერივიან მას. ჩემი აზრით ჩვენ უნდა ხონდეს ერთი სურვილი, რომ დადგინდეს სიმართლე. სიმართლემ უნდა იზეიმოს. ხოდა ხალხისმეთ თქვენ. ხანაუსმინესობა მოდით. ჩვენთვის და მამა გიორგისთვის უპირველესი მოთხოვნა არის და უპირველესი მამა გიორგის საინტერესოს თქვენი პოზიცია. თქვენ უწმინდესობა მამა გიორგის მიმართებაში. მამა გიორგი დღემდე თქვენ უწმინდესობა ვითხოვს ზიარებას, ვითხოვს თქვენთან შეხვედრას, ითხოვდა პირადად და ითხოვს დღესაც, რომ რადგან მას როგორც თვითონ ამბობს, მე პირადად მამა გიორგისგან ვიცი, როგორც თვითონ პირადად ამბობს, ბევრი აქვს საქმე თქვენთან, როგორც თვითონ ამბობს თქვენ უწმინდესობა საპატრიარქოში თქვენი კუთხევით, როდესაც დაიწყო სამსახურთან დაკავშირებით, სამუშაო აუდიტთან დაკავშირებით, რაც თქვენ ჩააბარეთ, ამასთან დაკავშირებით სურს ბევრი რაღაცის გადმოცემა, დაცაბუთებით, თავისი დოკუმენტაციით, ამასთან დაკავშირებით უნდა თქვენთან შეხვედრა და მისი სურვილი არის, რომ შევხვდეთ დღესაც და გთხოვთ და გადმოგცემთ ამ თხოვნას, რომ იქნებ რამოდენიმე წუთით შესაძლებელი თუ იქნება და შესაძლებელი არის, როგორც მე ვიცი, რომ თუ შევხვდებით მას და
პირადად მოგახსენოთ მისი სამსახურეობრივი რასაც მუშაობდა. მე თქვენ უწმინდესობა იმიტომ ვითხოვდი თქვენთან შეხვედრას ადვოკატებთან ერთად გამომდინარე იქიდან, რომ მე საქმის მასალებს დეტალურად არ ვიცნობ და საქმის ცვლილობასთან დაკავშირებით სრულ ინფორმაციას ვერ მოგაწოდებთ, ამიტომაც ვითხოვდი მე ადვოკატებთან ერთად თქვენთან შეხვედრას, რადგან საქმესაც მოიტანდნენ და საქმესაც დაალაგებდნენ ახლა და შეხედავდით აქ დამსვე საზოგადოება და თქვენ უწმინდესობა რა დევს ამ საქმეში და რა ვითარებაში ცდილობს საქართველოს პროკურატურა მამა გიორგის წინააღმდეგ ბრალი გაასამართლონ, ასე რომ ვთქვათ. აქედან გამომდინარე ვითხოვდით აქამდეც და თუ შესაძლებლობა მოგვეცემათ თქვენ უწმინდესობა თქვენი ლოცვა კურთხებით, რომ ადვოკატებიც შემდეგში თუ მოხერხდება ესეთი შეხვედრა, რომ ადვოკატებთან ერთად შევხვდეთ, ჩვენ პირველ რიგში მამა გიორგის შეწყალებას არ ვითხოვთ და მაგაზე მამა გიორგიც ასე რომ ვთქვათ უარს ამბობს, იმიტომ რომ მამა გიორგი ამბობს, რომ მე მართალი ვარო და მე დანაშაული არაფერში არ მიმიწვის და აქედან გამომდინარე მე შეწყალება არ მინდა, იმიტომ რომ შეწყალება ჭირდება იმ ადამიანს, ვინც დანაშაულს ჩადის, რომ მამა გიორგის სიტყვები არის თქვენ უწმინდესობა, აქედან გამომდინარე მამა გიორგი ამბობს, რომ მიჩემნია ციხეში ვიჯდე უკანონოდ, ვიდრე უსამართლოდ, ასე რომ ვთქვათ, შეწყალებით გამომიშვან გარეთ. აქედან გამომდინარე ჩვენ მაგას თქვენ არ გთხოვთ, თქვენ უწმინდესობა, მამა გიორგის სიმართლეს ჩვენ სასამართლოში აქ იქნება თუ მაქსიმუმ აქ თუ ასე რომ ვთქვათ, არასამართლიანად როგორც დღეს ხდება სასამართლოს ხდომებიც მაგიტომაც დახურეს, რომ საზოგადოებამ სრული სიმართლე არ დაინახოს და რა დევს და რა მტკიცებულებებით აპირებენ მამა გიორგის, ასე რომ ვთქვათ, ციხეში ჩასვან, მოგეხსენებათ თავიდან იყო პატარა ბრალი იყო, შემდეგ დაუმძიმეს და შემდეგები თუნდაც თქვენც გეცოდინებათ საქართველოს პროკურატურამ თქვენ უწმინდესობა მაგიტო დახურა ხდომები, რომ თუნდაც მამა გიორგის პირადი ცხოვრები და ინტიმური ვიდეო მასალები არსებობს, რაზეც დამემთანხმებით აქ დამსვე საზოგადოება რომ გამოვიდა შემდეგ მთავარი პროკურორი და ასეთი ვიდეო მასალები არ არისო, პირდაპირ ტყუილით დახურეს სასამართლოს ხდომები, რადგანაც ელემენტარულად მტკიცებულება არ გააჩნიათ, რომ მამა გიორგი ჩასვან იმ მძიმე ბრალდებით, რა ბრალდებასაც მას აბრალებენ, ამიტომაც გვინდოდა ჩვენ ადვოკატებთან ერთად მოსულიყავით თქვენთან და გვესაუბრა საქმის მასალებთან, რაც წინაზეც თქვით, მე კარგად არ ვიცნობ ამ საქმის მასალებს, გამომდინარე იქიდან, რომ გაუთქმელობაზე აქვს თქვენ უწმინდესობა ადვოკატებს მოწერილი და ეს გაუთქმელობა ოჯახის წევრებზეც ხორციელდება და ჩვენთანაც მცირე ნაწილით გვესაუბრებიან ამ თემასთან დაკავშირებით, ამიტომაც გვინდოდა ადვოკატების მოყვანა და უბრალოდ ისეთი სიტუაცია არის, რომ ჩვენ ეს ყველაფერი თქვენ უწმინდესობა, რა თქმა უნდა, ეკლესიის დისკრედიტაციისკენ არის მიმართული და ეკლესიის დისკრედიტაციას ემსახურება ეს საქმე და ამ ყველაფრის წაღებას ევროპაში არ გვინდა, რადგან არ გვინდა ჩვენი ქართული ეკლესია ევროპელების, ასე რომ ვთქვათ, ის განსახილველი რო იყოს და ევროპელებმა რო საქართველოს ეკლესიაზე იმჩელონ მამაო აუცილებლად გამართლდება თქვენ უწმინდესობა სასამართლოში, უბრალოდ ეს სასამართლოები თქვენ უწმინდესობა მოგეხსენებათ საქმე დიდი არის, ეს სასამართლოები თვეობით უნდა გაგრძელდეს და უბრალოდ მამაოს ციხეში ყოფნა ამ მომენტში მისთვის მოგეხსენებათ ის ფიზიკურად შეუძლოთ არის, გული აწუხებს, ხერხემალი აწუხებს და აქედან გამომდინარე ერთადერთი თხოვნა მექნება მე პირადად და ჩვენს ოჯახის წევრებს მამაოს შვილებსაც და მეუღლეს, რომ უბრალოდ შეწყალებას ჩვენ არ ვითხოვთ საქმის შეჩერებას, ჩვენ გვინდა პირიქით ჩვენი სრულის არის და ჩვენს ასე რომ ვთქვათ ჩვენ გვსურს, რომ ეს საქმე ბოლომდე მივიდეს, რადგან ეს საქმე ჩვენთვის არის, ჩვენი ოჯახისთვის არის უპირველეს ყოვლისა და საქართველოს ეკლესიის დისკრედიტაციას ეხება, აქედან გამომდინარე თქვენ უწმინდესობა ჩვენ საქმის შეწყვეტას არ ვითხოვთ, ჩვენ არ ვითხოვთ, რომ სასამართლო დღეს ადგეს და ის შეაჩეროს ხდომები, პირიქით ჩვენ ვითხოვთ თქვენ უწმინდესობა, ეს ხდომები რაც კი დღეს იმართება, ეს იყოს საჯარო, ამ ყველაფერთან საზოგადოებამ ამ ყველაფერთან დაკავშირებით თქვენ უწმინდესობა, რომ საზოგადოებამ მოისმინოს, აქ დასწრეს საზოგადოებასაც მე როგორც ვიცი არ აქვს ამ ყველაფერთან დაკავშირებით ცდომა, აქედან გამომდინარე ვითხოვთ
გვინდა იყოს სასამართლო ღია, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა, თითოეულმა ქართველმა, რომელიც ამ საქმეს გულთან ახლოს მიაქვს, რომ ეს საქმე დაინახოს თავიანთი თვალით და არა შემდეგ რომ გამოვიდნენ სასამართლოდან ხან ერთი თქვან და ხან მეორე. აქედან გამომდინარე გვინდა ჩვენ ეს ყველაფერი იყოს საჯარო. პოლიტიკური სასწავლებელი. დიახ, რა თქმა უნდა, თქვენო უწმინდესობა შემოთავაზება ჰქონდა, ძალიან ბევრი შემოთავაზება ჰქონდა პოლიტიკური პარტიებიდან. როგორ? პოლიტიკური დიახ, პოლიტიკური პარტიებიდან თქვენო უწმინდესობა ძალიან ეს მაილაპარაკო. დიახ, თუ უფლებას მოგცემთ, გავაგზავნეთ თქვენო უწმინდესობა. დამთავრეთ. და თუ უფლებას მოგცემთ, გავაგზავნეთ. პოლიტიკური პარტიებიდან ძალიან ბევრი დღესაც შემოთავაზება გვაქვს და დამერწმუნებით რომ არავინ არც ადვოკატი აგვიყვანია პოლიტიკური პარტიებიდან, არც ასე რომ ვთქვათ პოლიტიკური ხალხი ასე რომ ვთქვათ არ გამოგვიყვანია და არ დაგვიხმარია პოლიტიკური, რადგან ეს არ არის პოლიტიკა, ეს ეხება საქართველოს ეკლესიას და ჩვენ მამა გიორგი სასულიერო პირი არის და ამ ეკლესიის წევრი არის, აქედან გამომდინარე ჩვენ პირადად არ გვინდა არც პოლიტიკური მიეცეს და არც უსამართლოდ წარიმართოს ეს ყველაფერი. აი, თვითონ იძება სამართლებელი მხარე, ჩვენ მხარს უჭერთ სამართლებელი მხარე. სხვასაც ხომ არ გნებავთ რაიმის თქმა? თქმა უთხარით თუ რამე. თუ რაიმის თქმა გნებავთ, უთხარით ეს უკვე. მე მინდა ერთი თქვა. დიახ, ძალიან. მთელი საქართველოს უდრება სიმართლე და ეს სიმართლე თქვენ გარეშე არ გადაწყვეტა. და თხოვნა არის რომ ესე იგი სიმართლეს დაუსწოროთ თვალი ყველა. სწორია, ჩვენც ეგ გვინდა. სიმართლე უნდა იზეიმოს და სიმართლე უნდა ითქვას. და არა სიყალბე. დიახ, თქვენ უწმინდესობა, თუ სასამართლო სხდომები დახურული იქნება და თუ სასამართლო სხდომებს ბოლომდე დახურულ სივრცეში წაიყვანენ, ლოგიკურად სიმართლეს ვერც მე გავიგებ და საქართველოს ვინც ამ საქმეს ჩახედული არ არის, ვერც ერთი ვერ დავინახავთ სიმართლეს. ახლა შეეხება პროცესს, სასამართლოს პროცესს ჩვენ ვერ ჩავერევით მაგ საქმეში. ჩვენ არც გვაქვს უფლება ჩავერიოთ. ეს თვითონ იციან. მე უკვე რა სიტყვის. და შენ რა სიტყვი და მინდა ვთქვათ, რომ მამა იქნებ მოინახულო. იქნებ რა აქვს საქმენი, იქნებ ძალიან ბევრი რამე უნდა რომ გითხრათ თქვენ. 4 თვეა ის არ ზიარებული, 4 თვე აღსარება არ უდგია. იქნებ თქვენ დაეხმაროთ, თქვენ მიხვიდეთ და თქვენ ნახოთ. აქ თვითონ მამა მოვიდეს, ხო შეიძლება. დასავლეთში გლობალში გამგზავრობ მე და მამა კახაბერს დაგვავალეთ ეს საქმე რომ მამა გიორგი მოვენახულებინა დაწესებულებაში სადაც ახლა მამა გიორგი მზადდება და ახლა ჩამოვედით თქვენ და შევჯერდებით და მამა გიორგის ხვალიანზე ჩვენ მოვენახულეთ. მე და მამა კახაბერის უწინესმა დაგვავალა თორნიკე კი, დიახ, მესმის მამაო, უბრალოდ მამაო, თქვენც მოგეხსენებათ, რომ თავიდანვე ითხოვს, რომ იქნებ მეუფესე პატრიარქთან შემახვედროთ, ამაზე არაერთი წერილი გამოუზავნა თქვენ უწმინდესობას შეკიდან. ხო და მე და კახოს მაგითო ზუსტად მაგითო მკითხავს და მე და კახო ნახოთ მამა გიორგი თქვენ უწმინდესობა ზუსტად თორნიკე რა თეილე მამა თქვენ არ შეიძლება, იმიტომ რომ იტყვიან გავლენა იქონიაო, ზეგავლენაო და თქვენ უწინესო მე და კახაბერს დაგვავალეთ მივად, კიდე მეუფეს რო უთხრათ, მეუფეჩი. მე და მამა კახაბერი ხვალე მოვაწესრიგე საბუთებს, ზეგ შევა, ზეგ დილის ნახოთ მამა გიორგის. რასაც გადმოგვჭებს, გეტყვით თქვენ. მეუფეები იქნება საჭირო, მეუფეები შევლენ. ვიყავით კონდესობა, მამა კახაბერი და მე ვიყავით. შენიცი ვიყავით მამაოსთან.
ახალი მოხდარი იყო ეს მაშინ ესაა ვინახულე მამაო ჩვენ დიდი ხანი ვისაუბრეთ ახსარებაც მან რაც ჩათვალას ჩემთვის რა თქმა უნდა ის მითხრა მე და მე ისიც ვუთხარი მას რომ მე უწმინდესაც ვეთქვი რაღაცებს დამეთანხმა და რაც მისი ნათქვამი ანუ რაც ქონდა მას მოცემული ჩემთვის უფლება რომ მე ის ვუთხარ თქვენ უწმინდესობა იურიდიულად ერთ გთხოვთ ეს ხდება იურიდიულად საქმის თან რო არ გაჩერდეს საქმის მსვლელობა რო წარიმართოს უბრალოდ მამაოს მდგომარეობიდან გამომდინარე თხოვნით მოგმართავთ იქნებ თუ შესაძლებლობა გექნებათ და თუ სრული გექნებათ რა თქმა უნდა თქვენ ეს ხდება იურიდიულად და არანაირი დარღვევა არ არის კანონში წერია პირდაპირ თქვენ უწმინდესობაო სასამართლოს ხდომების საქმე ჩვეულებრივად მიწავა უბრალოდ ამ დროის მანძილზე მამაო რო ციხეში ზის თქვენი ასე რომ ვთქვათ თავდებობით თქვენ უწმინდესობაო შეიძლება მამაოს გარეთ გამოშვება ამ დროის მანძილზე რაც სასამართლოს ხდომები მიდის ამ დროის მანძილზე შეიძლება რომ მამა გიორგი გარეთ გამოვიდეს თქვენი თავდებობით თქვენ უწმინდესობაო და თქვენ როგორც საჭირო ჩათვლით იქნებ მონასტერში წავიდეს იქნებ თქვენს მეთვალყურეობის ქვეშ აქ მოვიდეს უბრალოდ მისთვის ციხე არის დამდგუნველი უბრალოდ ეს სიმართლით დამტკიცდება აუცილებლად თქვენ უწმინდესობა უბრალოდ ამ დროის ეს ამას ყველაფერს თვეები ჭირდება და ეს თვეები თქვენ უწმინდესობა არა მარტო მისთვის არამედ მისი შვილებისთვისაც თქვენ უწმინდესობა მეუღლის ოჯახისთვისაც ეს ყველაფერი არის ძიმედ გადასატანი აქედან გამომდინარე ძალიან დიდი თხოვნით მოგმართავთ იქნებ თავდებობით გამოუშვათ მამაო და ეს სასამართლოს ხდომები ჩვეულებრივად გაგრძელდება და ამ სასამართლოს ხდომებზე სადაც თქვენ ჩათვლით საჭიროდ რომ სადაც თქვენ ძალიან დიდი ბოდიში თქვენ უწმინდესობა თქვენთან შესახვედრად დიდი ბოდიში დიდი ხანი ველოდებით და ძალიან თხოვთ ორი სიტყვით მიმართავ და დავასრულებ თქვენ უწმინდესობა კი მამა და თქვენ უწმინდესობა თუ შეიძლება დავასრულებ და ბოდიში თუ შეიძლება დავასრულებ არ არის თლად ჩვენზე დამოკიდებული თორმეტი ყველას თითოეულ ჩვენთაგანს ჩვენი სურვილი არის რომ დადგინდეს სიმართლე პირადად ყველანი მისი უწმინდესობა და ყველა გვაქვს თავი სურვილი არის რომ იყოს სიმართლე ყველა მადლიერად სამართლებრივად ერთი წუთი თუ შეიძლება რომ დავამთავრებ თუ შეიძლება ბალაბა არ მინდა შემოვიდე თუ შეიძლება დავამთავრებით თუ შეიძლება თავარი არის ეს სიმართლე. ეს ყველას გვინდა და თითოეული ჩვენთაგანი სურვილია, მაგრამ ძალიან ცუდია, როდესაც ეს გადადის რაღაცა ეკლესიის დისკრედიტაციის ცდილობაში. პოლიტიკაში არ გადადის, პოლიტიკაშიც გადადის, პოლიტიკოსები პოლიტიკურად იყონებენ ამას და ეკლესიის მოწინააღმდეგები იყენებენ ეკლესიის საწინააღმდეგოდ. თავარი არის თითოეულმა ჩვენთაგანმა გავითვალისწინოთ, რომ არ მივცეთ არავის უფლება ამ საქმით манипуლირების. ეს არის პრობლემა, რომ ყველა იყენებს ამ საქმეს სათავისოდ. აი, არც მამა გიორგის სასარგებლოდ იყენებს არავინ, არც ეკლესიის სასარგებლოდ არ იყენებს არავინ. სამწუხაროდ ეკლესიას ძალიან ბევრი მტერი ყავს, ქვეყნის გარეთაც და ქვეყნის შიგნითაც, რომლებსაც სურთ ეკლესიის დისკრედიტაცია. ყოველთვის ვცდილობენ, რომ რატომღაც წარმოაჩინო, რომ ეკლესიაში საშინელება ხდება, საპატრიარქოში საშინელება ხდება, რაღაცა ისინი ვართ ჩვენ გველეშაბები და ვცდილობდით რომ ეს ერთი მამა გიორგი დაგვეხრჩოს უყველად. ჩვენ ეს არ ვიყავ, თავს არ ვიმართლებთ, არასოდეს არ გამოვდივართ. არც ერთი ეკლესიის წევრი საჯაროდ არ გამოვსულვართ და თავი არ გვიმართლებია. თქვენ ძალიან კარგად იცით, უამრავი რამ დაიწერა თვითონ ჩვენთაგანზე და არც ერთ თავი არ გვიმართლებია, მაგრამ თუ შევეცდებით რომ რაღაცა სამართლებრივ საკითხებში ვითანამშრომლოთ, სამართლებრივ საკითხებში ჩვენ ყველანი ვითანამშრომლებთ, მაგრამ დისკრედიტაციაზე თუ იქნება საქმე, რომ ეკლესიის დისკრედიტაცია მოხდეს და შესაძლებლობა იმისათვის, რომ მამა გიორგის საქმე გამოიყენოს ეკლესიის წრებმა, ეკლესიის ოჯახის და თვითონ მამა გიორგის წინააღმდეგ ამის საშუალება არ უნდა მაგიტომაც ვითხოვთ, ჩვენ მაგიტომაც ვითხოვთ, მაგიტომაც ვითხოვთ ყველაფერს ამას, რომ მამა გიორგი რო დაიჭრეს და მამა გიორგიც რო დაიწყეს და მამა გიორგი რომ ხდელია, ეს არ არის საქართველოს დისკრედიტაცია ეკლესიის. ეს ხო თავისთავად ამით დაიწყო. ეს არის პირველი დისკრედიტაცია, მაგრამ მე მამა გიორგის გამართლება საჭირო გახდა ზუსტად ისევ ეკლესიის დისკრედიტაციის დაიწყო, ვითომ ეკლესია დამნაშავე იმაში, რომ მამა გიორგი დაიჭირეს. რატო ვარ ჩვენ დამნაშავე იმაში, რომ მამა გიორგი დაიჭირეს? აი ეს ვერ გავიგე. ეს
ეს ხდება მავანტალში. ყოველდღე აკეთებთ განცხადებებს და ახდეთ საპატრიარქოს მაღალი თანამდებობის პირების დისკრედიტაციაში, რომ თითქოს მეუფე იაკობი და კალბოტონის შორენა არიან დაინტერესებული, რომ მამა გიორგი დაეჭირათ და დაეკავებინათ. ეს არ არის შეუმეგობრობა სიმართლე. მეუფე იაკობი არის პატრიარქის ქორეპისკოპოსი, რომელიც სარგებლობს მისი დობით. პატრიარქთან იმყოფებით და თქვენ ამბობთ, რომ პატრიარქმა არ იცის რა შესაქმნელო. პატრიარქმა როგორ არის აგერ თქვენი თანდასწრებით ხო დარწმუნდით ორშაბათის გაზეთში მისი ინტერვიუ თქვენი ინტერვიუ პატრიარქმა როგორ არის რჩებოდაო გამეო რჩებოდაო მამა გიორგიო დაწესებების არ იყო მარტო არ ყოფილა ასეთი შემთხვევა და უნდა გეშინოდეს ღმერთისა როცა ამას ლაპარაკო 50 მილიონზე პატრიარქთან მე საკუთრებით დაასაკუთრებს მამა გიორგი როცა პატრიარქი ხდება ამის ყველაფრის დოკუმენტაცია არსებობს. არ შეიძლება უწმიდესის გარემოცვაზე საუბრობ და უწმიდესი არ გწენდება. ხო დარწმუნდით რომ უწმიდესმა ყველაფერი იცის, ხო? და უწმიდესი რას ამბობს ათეხლა? ყველასთან დასწრებით ამბობს. სიმართლე დადგინდეს. წარმომადგენელი. ერთი მონოზონი და ერთი მღვდელი. ორიგე მოძღვარი. ყოველ დღე და ღამე. და თქვენ იმას ამბობთ, რომ ღამე რჩებოდაოთ. კიდე სულ დარჩენილი იყო, რა მოხდებოდა? არა, უბრალოდ ამას ამბობდნენ თქვენ უწმინდესობა, რომ ახლო ურთიერთობა არ ქონდა პატრიარქთან. და არ იცნობდა ესეთი გაზრდა და მაგასთან დაკავშირებით. არა, მე არ ვამბობ თქვენ რომ არა, უკაცრავად, მე არ ვამბობ რომ თქვენ ამბობთ. ასეთი გაზრდა, ასეთი მონასმენიც გექნებათ, რომ იყო ნათქვამი, რომ პატრიარქს თქილად უნდა ილაპარაკო. რაც თავში მოგადგება უნდა განსაჯო, გაანალიზო. პატრიარქზე ეჭვის თვალით არ უნდა შეხედო პატრიარქს. თქვენ უწმინდესობა არც ერთ განცხადებაში, ჩვენს განცხადებაში პატრიარქთან დაკავშირებით არასდროს არ გითხოვს მასეთი რაღაც, უბრალოდ მე თუ ეს პირობ. დიახ, ეს თქვენ უწმინდესობა სურათები მაქვს ნანახი, რომ თქვენ და მამა გიორგი ერთ-ერთს ბრძანდებოდით, იჯეკით და მაქედან გამომდინარე ვთქვი, რომ ახლო ურთიერთობა ქონდა. ასე ყველა ვარ თხოვნასთან ინდივიდუალურად ყველა კია, მაგრამ რომ ხომ იყო განცხადებები, რომ მამა არის უნდა რაც სულდა არანაირი ურთიერთობა არ ქონდა, იმიტომ არის ეს სურათი და ეს არა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ თქვენ თქვენსგან ხილად უნდა ამას ინტერვიუებში მე მაგას არ ვიტყობ და ისეთი რაღაც არ უნდა დავწეროთ, მე გითხარით, რომ არ გამოხდეს არც ეკლესიის დისკრედიტაცია, თუ კი თქვენ ეკლესიის დისკრედიტაციაზე წახვალთ, ანუ თქვენ არ გინდათ, უბრალოდ ვიღაცები შეეცდებიან ამას, რომ თქვენ გაგაკეთებინოთ. და ცდილობენ რომ ჩვენ შორის გაფუჭდეს ურთიერთობა, ჩვენ შორის არ იყოს ურთიერთობა და ჩვენ სხვადასხვა მხარეს ვიდგეთ. არ ვართ სხვადასხვა მხარეს, ჩვენ ვართ ერთ მხარეს. ყველანს გვინდა სიმართლის დადგენა. არავის არ გვინდა ჩვენ ტყუილად გამართლდეს ან ტყუილად გამწმუნდეს ადამიანი. არც ერთი ადამიანი და ნურც ბრალს დავდებთ ასე ხელაღებით, ნურავის თუ კი ჩვენ არ აგვაქვს გარკვეული საბუთები, აქ რაც მამა მიქაელმა თქვა. ნურ დავდებთ ნურავის ბრალს, არამედ შევეცადოთ რომ სიმართლე ვიპოვოთ. ჩვენი ერთადერთი მიზანი არის სიმართლის პოვნა და ზედმეტი დისკრედიტაციის უფლებას ნუ მივცემთ ნურავის, ნურს ეკლესიის, ნურს მამა გიორგის, ნურს იმ ურთიერთობების, რომლებიც არსებობს. ჩვენ ვართ ერთი დიდი ოჯახი, საპატრიარქოში ყველანი ვიკრიბებოდით, ყველანი ერთად ვიყავთ. მამა გიორგი ჩვენთან ერთად იყო, მე უცხოყი არ იყო, მაგრამ ერთად ვიყავით ყველა და გამორჩეული არც ერთი არ ვიყავით. ისინი ვართ, აქ ქორეპისკოპოსები ვართ, მღვდლები არიან, დაცვის წევრები, ყველანი ერთნი ვიყავით და ერთნაირი უფლებებით სარგებლობდით უწმინდესი. იმიტომ რომ უწმინდესი მარტო იმით არ ასხვავებს, რომ ვინ დაცვის წევრები, ქორეპისკოპები, ყველანი ადამიანები ვართ და ამ ადამიანური გარემოება იყო და ნუ წარმოვაჩენთ რაღაცა ზედმეტს ნურაფერს და ნურს რაღაცა იმას, რომ ამაგერს არავინ არ ვიცი, როგორ არ ვიცნობდით, პატრიარქით იცნობდა და ყველასთან ურთიერთობა ქონდა, მაგრამ განსხვავებული არ იყო არაფერი. ერთნაირად ვიყავით. დიახ, მე არ მithქვამს განსხვავებული. უბრალოდ ესე წერი, ესე ჩა.
არ ვიცი, შეიძლება შენ არ თქვი და ესე დაგიწერეს. მე ტელეფონით ვესაუბრებ კი, შეიძლება არ არის გამორიცხული. თქვენ უწმინდესობა 4 თვე ზიარებას ითხოვს მამაო. ამასთან დაკავშირებით. მამა დავითი და ხო თქვა მამა დავითი და მამა შევლენ შევლენ და გამომდინარე შეფერებენ იქიდან გამომდინარე უკვე ზიარების ხალი გავარკვევთ ეს პირადი საკითხია, ზიარების საკითხი სახალხო და ეს არის პირადი საკითხი, აბსოლუტურად პირადი საკითხია და მამები და აღსარებით და ამას გავარკვევთ და ეს არ არის საჭირო სატელევიზიო და საჟურნალისტო საკითხი. ეს გასარკვევია მე 4 თვე კი არ არის შეიძლება პრობლემები როცა შიდა საკითხი არ შეიძლება ამაზე ჩვენ ვილაპარაკოთ სახალხოდ რა. მეუღლე რასი არაფერი გახსოვთ ძალიან ძიმია რა თქმა უნდა მე დარწმუნებული ვარ რომ სიმართლე მაინც გამოვლინდება გავიგებთ სიმართლეს ვის სჭირდებოდა ეს პროვოკაცია თქვენ უწესობა მამაო 13 წლის მოიგათა პირველად მიწიდან ინგლისიდან ავტობუსში იმას იქეთ რომ ძალიან აქტუალებული იყო ეს და ყველაფერს უჩა თვეები და წლებია დადის ჩვენ ოჯახში მე ყველაფერზე თავს დავდებ რომ მამაო არავითარ შემთხვევაში არაფრის საფასურად არაფრის გამო იმას არიზამს რასაც აბრალებენ მე ჩემს სიცოცხლეს დავდებ ამის საფასურად ჩემი შვილიშვილების ეს არის სისულელი უჩამ კარგად იცით ჩვენი ოჯახის სული გული და ყველაფერი უჩამიანო ყველაფერი იცით არაფრით არ შეიძლება რომ იმ სახში აღვით მეტი რა გითხრათ არის ღმერთი აუცილებლად თავდებობასთან დაკავშირებით თქვენ უწმინდესობა. თქვენი აზრი გვაინტერესებს ჩვენთვის უპირველეს. ეს საქმე არ გაჩერდება. ეს სასამართლო ჩვეულებრივად ხო არის სასამართლო დამეთანხმებით. სასამართლო გაგრძელდება სასამართლო რამდენიმე თვე. თავდებობით რო გამოვიდეს, ჩვეულებრივად სასამართლო გრძელდება. ხო დამეთანხმებით. არა, თავდებობა სხვა საკითხია. არა, ეს ჩვენი გადასაწყვეტი საკითხია, არა. ეს არის იურიდიულად ხდება. ზუსტად ვერ გეტყვით, ესე ამჟამად არა არის ეს მოგითხული მაქვს, მე ვარ ძალიან ბევრი გამივლია შეწყალების კომისიის წევრი ვარ პრეზიდენტი და უამრავი პატრიოტის საქმე. შეწყალებას არ ვიყო. არა, შეწყალებაში იმიტომ ვიძახი რომ ეს განაჩენები ხეში ხანდახან ხუთას საქმეს ვკითხულობ განაჩენები. ამიტომ ეს განაჩენები ბევრი ვიცი. ანუ ბევრი სახის ის არსებობს, მაგრამ თავდებობით მე არ მინახია გამოჩენ. გირაოთი საპროცესო შეთანხმებით, კიდე სხვადასხვა პირობითი ეს საერთოდ სხვა თემაა, მაგრამ ისა გირაოთი და იმით მინახე, მაგრამ თავდებობით მე სიმართლე გითხრა ბოლო დროს არც ერთი კაცი არ მინახია თავდებში. როგორ არ მე მყავს ანახი. მე არ მაქვს. პირადული პირადული გზნობები გზნობები სამწუხაროდ რა ვიცი ახლა საჯარო სათქმელი არ არის პირადული გზნობა თითოეული ჩვენთაგანის მე ესე ვფიქრობ, მაგრამ ღმერთი თავარი არის აზრი დავიფიქსირეთ თუ შეიძლება. სასამართლო რას იტყვის პრინციპში. მეორე თავარი არის ის ღმერთი რას განსჭის. ანუ ღმერთის განსჭის გარეშე მე ძალიან ღრმად ვიტყვი არაფერი არ არის. თქვენ უწმინდესობა მამა გიორგის მიმართებაში პიროვნულად თქვენ ჯერავთ ამ ბრალდების, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ განცხადებაც გააკეთეთ მამა გიორგის მე ცუდი არაფერი მინახავს მამა გიორგის და ეს შემთხვევით იყო ცის ჩამოვარდნა როცა მითხრეს რომ დააბადდეს მამა გიორგი ყველასათვის ასე ღმერთი მოწყალია და ღმერთმა მშვიდობა მისცეს.
მამა გიორგის მის ოჯახს. ეს დავამატებ უწმინდესობა თუ შეიძლება, რაც შეეხება გაიჟღერა მილიონებზე აქვს ლაპარაკი, მილიონებზე მაგიტო ითხოვს მამა გიორგი, მამა ვაძე, ჩემი ძმა, მე ყველაფერი, მე ჩემი სიცოცხლეც რომ ეხლა მომთხოვენ, მე გავწირა მამაოს სიცოცხლისთვის, იმიტომ რომ მე მჯერა მისი უდანაშაულობის და მთელი საქართველო ამის ჩვენ ამით ვცოცხლობთ დღესდღეობით, რომ მთელი საქართველო გვერდზია. რაც შეეხება იმ 50 მილიონს, იმ 100 მილიონს, იმიტომ ითხოვს მამა გიორგი თქვენთან შესახვედრად დასაბუთებული აქ ჰაერზე მამაო არაფერს არ ითხოვს. რადგან ესეთი ახალგაზრდა ბიჭი ამ სამსახურს ჩაუდგა სათავეში, იმ ყველაფერი აქ დასაბუთებული. ამ მილიონები, რასაც ლაპარაკობს, არაფერი ჭორი არ არის. ეს ყველაფერი არის საბუთებრივად და იმიტომ ითხოვს თქვენთან შეხვედრას. საბუთზე უწმინდეს და ხელი მოწერილი. უწმინდეს ხელი მოწერილი და ხელი მოწერილი თქვენს ხელნაწერს. ვიდობილობა თქვენ უწმინდესობა გობერნმე ის არის. მაგიტომაც ვითხოვთ, მაგიტომაც ვითხოვთ. თქვენ უწმინდესობა, თქვენი ხელმოწერილით და თქვენი პირადი ბეჭედით არის, ჩვენს ხელში არის ეს საბუთები. ტელევიზიაში რაც მოვისმინე ახლა. არა, მე ვიცი, რაც ტელევიზიაში სხვა არ მინახე, რაც ტელევიზიაში მოვისმინე წერა. იქ არის მიდობილობა, რომ მამა გიორგის ეძლევა უფლება სამართლოსთან დაკავშირებით შეასრულოს ყველა სახის ნუსხა იყო ჩამოწერილი, რაზეც გადახარდა. ხო, მაგრამ ახ არ იყო საუბარი, რომ მას გაეცნა ანგარიში ესპანეთში და ნუსხაც იყო. არ იყო, იყო საუბარი, რომ სამართლოს რაც ეხება, ამ სამართლოსთან მიმართებაში თითოეული კაპიტი რაზეც გადახარდა. უწმინდესმა არ იცოდა 50 მილიონი შესახებ და ხალხს ეუბნებიან. ეხლა გაიგო ეს 50 მილიონის თქვენ უწმინდესობა არის ეს 50 მილიონის თქვენ უწმინდესობა არის ეს 50 მილიონის თქვენ უწმინდესობა არის ლიმიტი. მაქსიმალური თანხით არის სხვა შეიძლება და 50 მილიონის. აქ იყო საუბარი 6 მილიონზე. აქ იყო თქვენ უწმინდესობა 6 მილიონზე საუბარი. 6 მილიონი და ეს იყო 50 მილიონი ლიმიტი. ეს 6 მილიონი არც 6 მიცოდი. დიახ. ამის მოტანას აპირებდა თქვენ უწმინდესობა. სამართლოს თავისი ანგარიშია. დიახ, ამის ყველაფრის აღსნას მე ვამბობდი რომ ამ ყველაფერს მაგიტომას ვამბობდი. არ არის საჯაროდ ამაზე საუბარი. ჩვენ ვისაუბროთ, ჩვენ გავიგოთ, ჩვენ გავერკვეთ ერთმანეთში და ჩვენ რაღაცა ვიცოდეთ. დიახ, მაგიტომაც ვთქვი, ჩვენ დავდგეთ, მაგიტომაც ვთქვი, ჩვენ უწმინდესობა ეკლესიის დეტალშია. ამიტომ ვითხოვთ ადვოკატებს აქვს ყველა აგერ შეხვდებიან მამები, ხვალები და გაუწმელობაზე რაც აქვს და ხოლო ჩვენ რასაც უსმენთ ტელევიზორში ერთ მხარეს და მეორე მხარეს იმას ვაჯერებთ ჩვენ ლაპარაკობთ ამიტომ ამიტომაც ვთქვი ადვოკატებმა იციან პროკურორებმა ამიტომ გვინდა ეს სამართლის გადასაწყვეტია იქნება ჩვენი გვინდანია იყოს გინდა დახვეწა. ადვოკატები იყვნენ მოსული. ჩვენ სასამართლო ჩვენ საკონდა შეხვედრა ადვოკატებთან ჩვენ შეხვდით და პატრიარქატი არ არის ვარ ადვოკატებს იყვნენ მოსული, პრეზიდენტიც იყო და უშანაძლოშორის ყველა იყო მოსული, რაღაც ყველასთან ჰქონდა შეხვედრა და არ იყვნენ ადვოკატები ჩვენთანაც კი იყვნენ საქმის დასაწყისში უკაცრავად რომ გეჩვებით ძალიან და ის არა გვაქვს ჩვენ ვიცით ჩვენ როდის იყვნენ და როდის არ არის პრობლემა მოვიდნენ და არასოდეს ეხლა ამდენი საქმის გამოძიების შემდეგ რაც ხელთ აქვთ მასალები იმას მოусმინეთ უწმინდესთან ერთად მე ხო არ ვითხოვთ არა მე ხა ხილვას ხარ დავიწყე არა თქვენ არა იურისტი არა ვარ და არაფერი ჩვენ არ განვიხილავთ არა რომც გაეცნოს უწმინდესი ხო ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას ხო თქვენი ადვოკატი დავუხდეთ თქვენს ადვოკატთან ერთად ჩვენ მარტო ცალი მხარიდან გამომდინარე არ ვიხარ იურისტები დავუხდეთ ჩვენი იურისტი როგორ განიხილავს ამ საკითხს პროკურატურაში მე იმედი მაქვს რომ სიმართლე დადგინდა ჩვენც უფამადაბოს მაგის იმედი არ გქონდეს მაგის იმედი გვაქვს თქვენ უწმინდესობა და დარწმუნებული ვარ ეს ყველაფერი
თქვენ მოისმინეთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქსა და სხვა სასულიერო პირებთან დეკანოზ გიორგი მამალაძის ოჯახის წევრების შეხვედრის სრული აუდიო ჩანაწერი. როგორც ცნობილია, შეხვედრა ამ წლის 21 ივნისს შედგა. სამწუხაროდ უკვე 2 დღეა მედია სივრცეში ვრცელდება საუბრის ტენდენციური და დამახინჯებული ვერსია. ახლა უკვე მსმენელს შესაძლებლობა აქვს დამოუკიდებლად განსაჯოს, რა ითქვა და როგორ ითქვა. საქართველოს საპატრიარქო კიდევ ერთხელ გამოხატავს გულისწყვილს ზოგადად განვითარებული მოვლენების გამო და ვიმედოვნებთ, სიმართლე მალე დადგინდება.